გამარჯობა, მე ვარ გიორგი კორძახია და ვეხმარები შენს ბიზნესს იყენებდეს უახლეს მარკეტინგულ ინსტრუმენტებს და ეს უკვე მეხუთე ვიდეოა ამ კონკრეტული ვიდეოების ნაკრების, რომელიც CRM-ის თემას ეხება. CRM-ის თემაზე უკვე ბევრი ვისაუბრეთ, თუ ჯერ არ გინახავთ წინა ვიდეოები, აუცილებლად ნახე, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ და დღევანდელი თემა არის, ჩავიხედავ, განვითარების შესაძლებლობები და ინტეგრაციასთან დაკავშირებული პრობლემები. გამოწვევები უფრო სწორი იქნება ალბათ. ესე იგი, მე უკვე წინა ვიდეოში ვახსენე, მაგრამ კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ როდესაც CRM-ს ნერგავთ, მე დავნერგე CRM-ი არ ნიშნავს, რომ დავასრულე და შემიძლია ფეხიფეხზე გადავიდო. შეგიძლია გადაიდო ფეხიფეხზე, ოღონდ დროებით, იმიტომ რომ CRM-ის მთელი მუღამი ის ხვარი, რომ ინფორმაციას აგროვებს და მინიშნებებს გაძლევს, ხო, რაღაცებში გეხმარება. უკეთ ციფრებია შენს წინაშე და როდესაც ამ ციფრებს უყურებ, უბრალოდ ამ ციფრების ყურებით სიამოვნებას ხარ მიიღებ, ანუ რაღაცები უნდა მოიმოქმედოთ, რაღაც დასკვნები უნდა გამოვიტანოთ. აქედან გამომდინარე, განვითარების საკმაოდ დიდ შესაძლებლობას იძლევა, მით უმეტეს თუ დანერგვის დროს სწორად განსაზღვრეთ ანალიტიკის ამოღების ნაწილი, ციფრების შეგროვების ნაწილი, ხო? უფრო მეტი მინიშნება თუ გვაქვს, საით განვითარდეთ და დამკვეთიც თუ შესაბამისი კომპეტენციის არის, იმიტომ რომ არის შემთხვევა, როდესაც რაღაც ну система დაინერგა, ეს ანალიტიკა არის და უყურებს დამკვეთი და ну რაღაც დასკვნები ვერ გამოაქვს. ან შეიძლება ანალიტიკური რაღაც იმ ადამიანს, რომელსაც ამბარია რომ დასკვნები გამოიტანოს, რაღაც ანალიტიკური რაღაც უნარჩვევები თუ რავი, რაც კი რაღაც დასკვნის გამოტანის უნარი ნაკლებადაა განვითარებული. ეს ჩვეულებრივი ამბავი არის. ანუ ამაზეც არის დამოკიდებული რამდენად ახერხებს CRM-ის საფუძველზე განვითარებას. მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო არა მაგას, იმიტომ რომ ეს ადამიანის ფაქტორზე არ და ადამიანის ფაქტორზე დამოკიდებული, არამედ ყურადღება გავამახვილო ინტეგრაციის ნაწილს და ზოგადად ბიზნესის გაციფრულების მასშტაბირების საშუალებას. ინტეგრაციის ნაწილი დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ მაგალითად CRM-ი მაქვს, მაგრამ საიტზე ჩატიც მინდა რომ გქონდეს. ხო, რომელი გავაკეთო, ანუ ზოჰოსაც აქვს, მაგათაც ზოჰოს ვიყენებ, ხო? ზოჰოსაც აქვს თავისი ჩატი და არის უამრავი სხვა კომპანია, რომელიც ასევე საიტებისთვის ჩატს ამზადებს. მაგრამ ამავდროულად არის Facebook Messenger-ის ჩატბოტი, ხო? რომელიც ვიჯეტს მაძლევს, რომ ეს ჩატბოტი გარდა იმისა, რომ Facebook-ში მაქვს, ასევე საიტზე მქონდეს. ხო? და როგორ მივიღოს სწორი გადაწყვეტილება, ხო? მე ყველგან მიმეორებ ამას და კიდევ გეტყვით, რომ ეს უახლეს მარკეტინგული ინსტრუმენტები და სპეციფიურია და რაღაც ცოდნას და გამოსლებას მოითხოვს, რომ რა თქმა უნდა უმჯობესია კითხო ადამიანს, მათ შორის შეიძლება მეც ვკითხო და მომწერო პირადში და რითაც შევძლებ დაგეხმარები, მაგრამ უმჯობესია ზოგადად კითხო ადამიანს კომპეტენტოს, რომელი ჯობია, იმიტომ რომ ის სულაც უფრო ფართედ ხედავს. და როდესაც გეტყვის, რომ ეს ჯობია, მაგალითად მე ვფიქრობ, რომ საიტზე უმჯობესია იყოს არა ზოჰოს ჩატი, არამედ ჩატბოტის თუ Facebook-ს აქტიურად ვაწყობთ. თუ Facebook-ს აქტიურად არ ვაწყობთ, მაშინ შეიძლება იყოს ზოჰოს ჩატი, ან რავი, სხვა ჩატი რაღაც. თუ ზოჰოს ვიყენებთ. მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ კი ჩატბოტი კარგი არის და ეს ასწორებს, მინდება ასეთ რაღაც, რომ მინდა რომ რაღაც ჩატბოტი დავაკავშირო ზოჰოს, ხო? და ნებისმიერ პლატფორმას დღეს განსაკუთრებით აქვს ორი ნაწილი, აქვს გამზადებული ინტეგრაციები რაღაც პარტნიორებთან და აქვს ინტეგრაციები, რომელიც არ აქვს, ხო, და რომელიც ხელით უნდა დაიწეროს და ეს API დონეზე მოხდეს დაკავშირება. და ის უბრალოდ ეს გამოწვევა ჩდება, რომ კი ზოჰოსაც აქვს ჩატი, მაგრამ ჩატბოტი მირჩევნია და ახლა რა გავაკეთო, ის ერთმანეთს როგორ დავაკავშირო, ან იქნებ საერთოდ არ დავაკავშირო. ჩემი რჩევა პირველი არის დააკავშირე ყველაფერი ერთმანეთს, შექმნი მაქსიმალურად ერთიანი ეკოსისტემა. ამ დაკავშირებაში ორი მეთოდის განხილვა შეგიძლია. ერთი არის API, რომელიც თითქმის ნორმალური კომპანია თუ არის, ყველას აქვს, ვინც პროგრამულ უზრუნველყოფას გაძლევს ნებისმიერ ტიპის, და შეგიძლია პროგრამისტის დახმარება დაგჭირდება, რომ ეს გადაბმა გააკეთო. და ნუ კომპანიები, რომელიც ანუ საშუალო ბიზნესი და ალბათ ხშირ შემთხვევაში მცირე ბიზნესიც, აქვს იმის საშუალება, რომ პროგრამისტი დაიქირავს, რომელიც ამ გადაბმას გააკეთებს. მაგრამ თუ თქვათ, რავი, რაღაც ეკონომიის გაკეთება გინდათ და ამის დონეზე ეკონომია არ გამოგივათ, მაგრამ არის ასეთი ინსტრუმენტი, თქვათ ზაპიერი არის ერთ-ერთი, ინტეგრომატი არის კიდე ერთი, ამი ხო არ მახსენდება კიდე, ბევრი არის ასეთი პროგრამული უზრუნველყოფა ვებზე,
რომელიც საშუალებას იძლევა, რომ ავირჩიოთ ორი სხვადასხვა რაღაც ცნობილი პლატფორმა და პროგრამირების ცოდნის გარეშე შევძლოთ ინტეგრაციის გაკეთება. ეხა პლუს მინუსი რა არის? პროგრამისტის შემთხვევაში პლუსი ის არის, რომ ამ ინტეგრაციას გააკეთებს ერთ-ერთ თანხას გადაუხდით და ეგ არის. ზაპიერის შემთხვევაში პლუსი ის არის, რომ მარტივი არის, სწრაფად შეგვიძლია გაკეთება და თუ რამის ჩანაცვლება მოგვიწევს, რაღაცის განახლება, პროგრამის მაგათად კიდე უნდა თანხა გადავხადოთ, რომ რაღაცა ჩაანაცვლოს. და ბოლომდე პროცესს ვერ ვაკონტროლებთ. Ну, დავალებებს თუ მიცევთ ისე, მაგრამ უცებ რაღაც შეცვლა თუ მინდა, ну, და პროგრამის თხოვა. ზაპიერის შემთხვევაში კიდე როცა მინდა, როგორც მინდა შევცვლი. მინუსი რა? ზაპიერის მინუსი არის ის, რომ რაღაც დონ, ანუ შეიძლება სადღაც გავიჭედოთ, ანუ ისეთი ინტეგრაცია ვერ გავაკეთოთ, როგორიც გვინდა. ხო, ცოტა რთული ინტეგრაციები ცოტათი უჭერს. გააჩნია პლატფორმას, მაგრამ არის რაღაცები მომენტები, მე მაგათად გავუჭედი ვარ. ხა ინტეგრაციას და ზაპირს შორის თუ ურჩევთ, მე ზაპირს გიჩვენოთ. შედარებით ძვირი არის, მაგრამ უფრო რავი, კარგი სწრაფი კომფორტული. ხო, და ჩამონათვალი ძალიან ბევრი აქვს პროგრამ, ანუ ამ აპლიკაციების, რომელთა დაკავშირება ერთმანეთთან შეიძლება. ეხა პროგრამისტის მინუსი რა არის? არის ის, რომ ნუ ყველა ჯერზე უნდა ეს თხოვოთ, გააკეთე. კიდე რა უნდა იცოდეთ ინტეგრაციების ნაწილში? ხო, პლუსი არის API დაკავშირების, რომ ცდომილება არის ძალიან ცირე და სწრაფი არის თან. ამგვარი პროგრამების შემთხვევაში, რომელიც პროგრამის გარეშე დაკავშირებაში გვეხმარება, მათ შემთხვევაში არის, რომ რაღაც შეყავნებით მუშაობს და თან არ ვიცი, დაზღვეული მაინც არ ვართ, რომ სამი პროგრამა უნდა ყოფა გამოდის, ხო, ანუ ერთი მეორე, რომელიც დაკავშირებას მინდა და შუაში დამაკავშირებელი. და რავი, რომელიმე რო გაჭედოს ან რამე, მაინც როგორც წესი არ ჭედავს და ადრე თუ გიან, მაინც წაიღებს, შეიძლება შეყვნება იყოს. მაგრამ რა, მაინც მე ზოგადად მაქსიმალურად დაზღვეულად მიყვარს ყველაფერს გეთება. ხო. და როდესაც ინტეგრაციებს საუბრობთ, ანუ ეს თემა რატო წამოჭერი და რატო ქვია განვითარების შესაძლებლობები? იმიტომ რომ როდესაც ინტეგრაციებს საუბრობ და განვითარება გვინდა და ვებსაიტის გარდა მაგალითად გვაქვს ბუღალტრული პროგრამა გვაქვს, რომელთანაც ინტეგრაცია გვინდა, ხო? აუცილებლად უნდა სწორად ავარჩიოთ პარტნიორი, რომელთან ვიწყებთ თანამშრომლობას, რომ რამდენად ეს ინტეგრირებადი არის ჩემს არსებულ სისტემებთან, ხო? რამდენად მოქნილი არის, რამდენად ეს API გახსნილი აქვს, ანუ შესაძლებელი არის რაღაცების გაკეთება. ნო, რომ ანუ თავიდანვე სწორი გეზი უნდა ავიღოთ, რომ მეორე განვითარებაში არ გავეჭედოთ არ აღმოჩნდეს რაღაც ირთულეები, რომლის დაძლევაც ან რთული არის, ან პრობლემატური არის. ამაზე მინდოდა საუბარი. ესე იგი, ეს იყო ჩვენი 5 ვიდეო გაკვეთილიანი კურსი მოკლესიანემის შესახებ. გამოიწერე არქი, კომენტარებში დაწერე კიდე რა საკითხების მოსმენას ისურვებდი. მომწერე შენი საქმიანობის შესახებ, მითხარი რითი შემიძლია რომ დაგიხმარო და შევხვდეთ, გავისაუბროთ, მალე ვებინარები მექნება საინტერესო პერიოდული შეხვედრები და იმედი აქვს ეს კონტენტი შენთვის მეტი ღირებულის მომცემი იყოს, იმიტომ რომ ჩემი ამბიციაა და ვცდილობ შევქნა გარდა სერვისებისა ჩემი სერვისებისა ასევე მეტი ღირებული. გისურვებთ წარმატებებს.